ამას ვჭრით ხოლმე და გადაერთებას უკეთებთ მოქალაქეთან რომ შევიდე. თავისი ნიშნია რა სოციალური. როგორ უნდა შეიყვანო? აგერ ამოსულია. ხო. 95 მილიმეტრი რა. აბა წამოვიდეთ. ამოსულია ტრანსპორტი. გაყოფილებარია ძალიან. 50 გამოგიყვანთ რა რაღაც სამხედრო შეგავაცე აქ. დაბეტონდება იმის ის ხო. ჩამოვა ცოტა ეს დავკუმბა 24 საათის შემდეგ რო იგივე წმევა უჭირავს. ანუ გასინჯვის ამბავია. ეხა ამის შემოწმებას როდის მოახდენთ? სოფელ გიორგიეთის სოფლებში ვაწარმოებთ გაზის შეყვანას. ანუ გუჯარეთიდან დავიწყეთ, გუჯარეთი, ფიჩკიბოგირის სოფელში, აგრეთვე ვერქვის მინდორში და აგრეთვე სოფელ ლაფლიანში. გვყავს 240 აბონენტი დაკმაყოფილებული. დავასრულებთ ალბათ 15 აგვისტოს თვის იქნება უკვე მზად. ამის შემდეგ უკვე გამრიცხვიანობა და მრეცვილების დაყენებას აწარმოებს უკვე სოკარი და ვეცდებით, რომ ყველანაირად ვადებში ჩავედიოთ. ამაზე მოვიფიქრებთ რა გავაკეთებთ. ეს რაც გაკეთდა უკეთებ ეს გაზი დიდი მადლობა. კაი, კი ბატონო. ეს გაზი რომ შემოვიდა ძალიან კმაყოფილები ვართ, ისეთი რომ მეტი არ შეიძლება. სუფთა ვერ გვექნება ოჯახში. გაჭირვება არ იყო, რა თქმა უნდა, შეშავს ვხმარობდით, მაგრამ გაზს რა ჯობია.